Opozicija metros adgurebis rehabilitaciis shecherebis saptxe zelaparakobs khelisuflebis antidasavluri politikis fonze shesazlua dafinansebat dedakhalakmats dagargos rats metros mraval millioniani rehabilitaciis sheperxebas gamoizoes. Tbilisis meris gegmit ori proekti romelits jamshi titkmis 800 millioni jdeba soret utskhoetidan unda dafinanstes. Risi imedi aqs kaladzes imfonze rodesats khelisufleba sul upro antidasavluri xteba. Kveqana ki finansuri da politikuri izolatsiis fazashia. Ავლაბრის მეტროს ადგური ორ წელზე მეტია ასეთ მდგომარეობაშია. ვესტიბიულის რეაბილიტაცია ჯერ კიდევ შარშან უნდა დასრულებულიყო, თუმცა ობიექტი ისევ ხარაჩუებშია. Კონტრაქტორს სამუშაოების ვადები მერიამ გაუხანგრძლივა, ისევე როგორც ეს თავის დროზე სადგურ გოცირიძის და ვარკეთილის შემთხვევაში მოხდა. Მეტროს ადგურების გაჭიანურებული და დაუსრულებელი რეაბილიტაცია მერ კალაძისთვის გამოწვევად იქცა, მიუხედავად იმისა, რომ ფული ბიუჯეტში ამ კონკრეტული პროექტებისთვის საკმარისად ჰქონდა. Მოქალაქეები აცხადებენ, რომ წლები ამ მგზავრობა მოუწესრიგებელ სადგურებში უწევთ. Uar copil gavrina saxes mosakhleobaze es qelaferi. Ai da risi bralia ro mamdekhas its. Es ari khelisuflebis bralia, risi bralia. A biudzhetchi bevri puli ak da araketebi. Gaaketon kargat kharisxianat da dagvianebit araushaps. Zalyan diskomfortia mzavtatvis mosiavrilitatvis setcheri ghia vinitsits ikteb isa ganmovartis lodi ragatsa da avari mdgomarioba. Naketebt male ikneba oda rodis ikneba vilkat. რო ჩადიხარ შიში გაგცული მისა, რომ ან არჩა ინგრეს, ან მაგას და რამე ჩამოვარდეს, თან წვეთავს თავზე გაწვეთ ის ჟანჟანგიანი წყალი. არადა თბილისს ვითომ გადაყოლილები არიან და ეს არის გადაყოლა. იმ დროს, როცა საკმარისი საბიუჯეტო დაფინანსების პირობებში პროექტები მაინც ცნობით ჭიანურდება, რა მოხდება თუკი ოცნების ანტიდემოკრატიული პოლიტიკის გამო დაფინანსება შეაჩერებენ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები. არადა კახი კალაძეს მეტროსადგურების მასშტაბური რეაბილიტაციის ორ პროექტზე სწორედ საერთაშორისო დონორების იმედი აქვს. პოლიტიკურ პლატფორმა ერთიანობაში ვარაუდობენ, რომ დაფინანსების შეჩერების ალბათობა დიდია, რაც დედაქალაქის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისთვის დიდი დარტყმა იქნება. მე მინდა ვკითხო კახა კალაძეს, თბილისის მერს, როგორ აპირებს ის მეტროპოლიტენის რეაბილიტაციას, მაშინ როცა გამოირჩევა ანტიდასავლური განცხადებებით. თავს ესმის ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს და ამავდროულად თბილისის მეტროს განვითარების პროგრამა ფინანსდება დასავლური საფინანსო ინსტიტუტების მიერ. თუ ჩვენ აღმოჩნდით საერთაშორისო იზოლაციაში, თუ დასავლურმა საფინანსო ინსტიტუტებმა შეწყვიტეს ჩვენი დაფინანსება, წარმოუდგენელია ჩვენ დავაგრძელოთ ესეთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. 600 მილიონი ლარი ასამდე ახალი ვაგონის შესაძენად აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკისგან და 200 მილიონი ლარი 12 მეტროსადგურის რეკონსტრუქციისთვის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისგან. ასეთია კახი კალაძის დაანონსებული გეგმა 2030 წლამდე. თუმცა როგორ მოახერხებს ანტიდასავლური რიტორიკით გამორჩეული თბილისის მერი ამ ფულის რეალურად შოვნას? ესაა კითხვა, რომელსაც პლატფორმა ერთობაში სვამენ. მაშინ, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება გადაწყვიტა ანტიქართული, ანტიევროპული, ანტიდასავლური პოლიტიკა აწარმოოს, იცით, რომ შეჩერებული არის ფინანსური ნაკადები ევროპის კავშირის მხრიდან. ამ ფინანსური ნაკადების შეჩერება ნიშნავს იმას, რომ შეჩერდება ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ევროპის კავშირის მხრიდან არის დაფინანსებული. ეს ნიშნავს, რომ გაიზრდება უმუშევრობა, ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში დარჩება სიღარიბეში. სატრანსპორტო სფეროს ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ქალაქის მერიას თბილისის მეტროპოლიტენის გრძელვადიანი განვითარების გეგმა არ გააჩნია და მათი განცხადებები და პროექტები მხოლოდ ფრაგმენტულია. ამ პირობებში კი არსებული ინფრასტრუქტურის მოულელობა დაფინანსების შეჩერების მიზეზით ქალაქის სატრანსპორტო არტერიას მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებს. როდესაც ჩვენ მეტროპოლიტენის განვითარების სტრატეგიულ ხედვაზე ვსაუბრობთ, აქ არ უნდა იყოს მხოლოდ პირობითად 12 მეტროსადგურის განვითარება, აქ უნდა იყოს სისტემური 10-წლიანი განვითარების სტრატეგია და ჩვენ აი ბოლო 12 წელიწადი ოცნების მმართველობის პერიოდში ალბათ ამაოთ უცდით, რომ ქალაქს ექნება ასეთი ხედვა. გამომდინარე აქედან, ამ ხედვის მომზადება პრაქტიკულად შეუძლებელია უცხოური დონორი ორგანიზაციების დახმარების გარეშე. აქვს თუ არა თბილისის მერ სათადარიგო გეგმა და დაფინანსების რა წყაროების ამოქმედებას აპირებს, თუკი დონორები დაგეგმილ პროექტებს შეაჩერებენ? კითხვით თბილისის მუნიციპალიტეტს მიმართეთ, თუმცა თემაზე კომენტარის გაკეთება არ ისურვეს.